ნაციონალების ფოთოლ კანდიდატს რეგისტრაციიდან მოხსნა ემუქრება. თენგის სარიშვილის მიერ ამორჩევლის მოსყიდვის ორი ფაქტი გამოვლინდა, რაც კანონის მიხედვით კანდიდატის რეგისტრაციიდან მოხსნას ითვალისწინებს. ერთ-ერთ შეხვედრაზე კანდიდატი მოსახლეობას გზის კეთილმოწყობის სამუშაოების შესრულებას დაპირდა. მან შეხვედრაზე ამორჩევლის წინაშე ტელეფონით დარეკა და კონკრეტულ ქუჩაზე ხრეშის დაყრა ითხოვა. დუმბაძის ქუჩის მცხოვრებლებს კი წყლის მილების სარემონტო სამუშაოებს დაპირდა. ვიდეო მასალას ინფოს ხრაავსელებს. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში ამბობენ, რომ სარიშვილის მხრიდან ადგილი აქვს ამორჩევლის მოსყიდვას, რადგან ის ახდენს მოქალაქეების მატერიალურ დაინტერესებას. მათივე თქმით, საარჩევნო კოდექსის 47 მუხლის თანახმად აკრძალულია ამორჩევლის მოსყიდვა, მაგრამ თუ საარჩევნო სუბიექტის კანდიდატის მხრიდან მაინც მოხდა მსგავსი ფაქტი, მაშინ კანდიდატის რეგისტრაციის გაუქმებასთან დაკავშირებით სასამართლომ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. სააგენტო TS პრესთან საუბრისას თენგის სარიშვილმა მოსახლეობისთვის მიცემული დაპირებები უარყო. გადავატაროთ იგი და 1-2 მანქანა ახალში დავანგრევოთ ირა. 10 წელიწად Adonuzar. Месяц выдали. Дагова Саришвили. С ума сойдешь. Ах, Думбазезе, არის შეერთების ნაწილია დაზიანებული. Месяц вода идет. Месяц. Думბაზეზე პორტი ვარ, ეხლა შეხვედრაზე ვარ მოსახლეობასთან და ის გრეიდერი გადავატაროთ იგი და 1-2 მანქანა ახალში დავანგრევოთ ირა. კი ბატონო, აი, ვარლობთ. დღესვე მოვა თვითონ სამსახურის უფროსი. კი ბატონო, აგერ ესმით მოსახლეობას თქვენ დაპირება შემოუზარ. ძალიან დიდი მადლობელი ვარ ბატონი თენგიზის. მოგვისმინა, მიიღო ჩვენი შენიშვნები, შეგვპირდა და ეხლა დღეს პირდაპირ დღეს მოვა წყლის გასაკეთებლად.